დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში, როგორც დაგვირდით მოძღვართან ერთად, სიამოვნებით წარმოგიდგენთ წნეთის მინდანო სახელობის ტაძრის მდელმსახურს სტეგანოს ლევან ფიროსმანაშვილს, დაგვიცეთ მამალ. გიგონიშნობის მშვიდობის დილა მოგცით. დღეს ჩვენ ვფიქრობთ საინტერესო თემაზე გვიწევს საუბარი. მე არ მახსენდება ყოველ შემთხვევაში ამ თემას სასლურო პირთან შევხებოდით და მე მგონი ჩვენი ტელემაყურებლებისთვის საინტერესო იქნება. ეს არის თემა თუ როგორი უნდა იყოს ქრისტიანის როლი, ან და როგორია გარემოს დაცვის საკითხებში. ალბათ კარგი იქნება თუ დავიწყებთ საუბარს ცოტა შორიდან, კონკრეტულად გულისხმობ, როდესაც ვკითხულობთ შესაქმნელს, საოცრად არის იქ მოთხრობილი სამყაროს შექმნა და ყოველ დღეს რაც იქნება უფალი ამბობს, რომ კარგია სახილოდ და მშვენიერია. შესაბამისად ის სამყარო რაც შეიქმნა ადამიანისთვის, სწორედ ადამიანი დაადგინა ასე ვთქვათ მის მებაღედ ერთგვარად რო ვთქვათ, რაღაც პატრიარქად ამ სამყაროსი და ჩვენზე არის დამოკიდებული ძალიან ბევრი რამ, თუ როგორი იქნება დღეს და მომავალში ამ სამყაროს ბედი. აი როგორი უნდა იყოს პრინციპი შეკითხვა გავაჟღერე კიდევაც ქრისტიანის როლი გარემოს დაცვაში და რა იგულისხმება ასევე რომ განმარტოთ საუბრის განმავლობაში აი ამ გარემოს დაცვაში. ზოგადად როცა სამყარო შექმნა ღმერთმა, დიახ, იონური 6 წლის განმავლობაში აი ამ დროს თავადვე განმარტე, თავადვე მოიყვანე სიტყვები, რომ ყოველივე კარგი იყო. ანუ საოცარი ჰარმონიით იყო ყოველივე შექმნილი. მიუხედავად იმისა, რომ დღეს ჩვენ სხვაგვარ სამყაროს ვიცნობთ, რომელიც დაცემის შემდგომ არის წარმოჩენილი და ხსნას არის დაქვემდებარებული აბსოლუტურად მთელი ბუნების წესი სხვაგვარად არის მოცემული, არსებული დღე ისობით. მიუხედავად ამისა, მაშინც კი საოცარი ჰარმონია და მშვენიერება შეინიშნება. და როდესაც ღმერთმა ეს სამყარო შექმნა სწორედ ადამიანისთვის. თავისთავად თითო ყველაფერს არსებას ყოფიერება, არსებობა მიანიჭა, თავისთავადობა აჩუქა, თუმცა ადამიანი გავითვალისწინოთ, რომ შექმნა ღმერთმა ამ ქვეყნის უფლად, გამგებლად, როგორც საყვარელი შვილი, მას ყოველივე შეუქმნა. და ადამიანი განასახიერებს ორი განსხვავებული სამყაროს ნაერთს, სულიერ და ატმოსფერული მატერიალური სამყაროს ნაერთს, რომელიც შესაბამისად ერთი მხრივ ღმერთის ზეზიარება, მეორე მხრივ საღვთო სიხარულს, საღვთო უწყებას, უფლებას გამოხატავს ამ სამყაროს მიმართ. და ეს უფლება ამ შემთხვევაში გამოიხატება, როგორც უფალი წარმოჩინდება მათ წინაშე და იგი გარკვეული მაკავშირებელი ხიდი ხდება ამ ორ სამყაროს შორის. თავისთავად, როდესაც ეს ყოველივე შეუქმნა, წმინდა წერილშიც ამგვარად არის, თუნდაც ის ამ ჰარმონიულ სამყაროში შექმნილი უფრო მეტად ჰარმონიული მშვენიერი ედემის ბაღი, რომლის ცვლათაც ადამი დაადგინა, ანუ ეს იყო ის მიჯნა ტერიტორია, სადაც ადამიანის გარდა არავინ არ სახლობდა და თავისთავად მხოლოდ და მხოლოდ ღვთის განგებით ადამიანის საჭიროებისთვის მიდიოდა სხვადასხვა არსება. სხვა მხრივ იქ ადამიანი სახლობდა, მისი მოვლა ევალებოდა და თავისთავად ეს ყოველივე ადამიანის საცხოვრისი არ შეჩერდებოდა ცალსახად მხოლოდ და მხოლოდ ედემით. თავისთავად ის კაცობრიობა, რომელიც დაუცემლად გამრავლდებოდა, ანუ ამგვარად მოიაზრებდა ღმერთის სამყაროს, შესაბამისად ის მთელი სამყარო უნდა ათვისებულიყო კაცობრიობის მიერ და მათ უნდა ქონოდათ ჰარმონიული ურთიერთობა და კაცობრიობას უნდა დაევცო ცვა, მოევლო და თავისი აბსტრაქტულობის უნარით, რითაც იგი მხატი და მსგავსება ღვთისა, რა საერთოც აქვს, მას თავისი წვლილიც უნდა შეეტანა ონ ჰარმონიული გარემოს დაზიანების გარეშე. ეს ზოოსფერო იქნება, ორნითოლოგია იქნება, თუ ფლორა, თუ რა და რა. ასე შემდეგ. და თავისთავად აქედან გამომდინარე, თუ გადავხედავთ, თითოეული ადამიანს უნდა ახსოვდეს ქრისტე, როდესაც მოვიდა, ქრისტემ დაგვადგინა პირველ რიგში ადამი აღადგინა და ადამში თითოეული მთელი კაცობრიობა და ქრისტიანი, რომელიც ქრისტეში ნათელღებს, ის ქრისტეში იფადება და მიდის იმ გზისკენ, რასაც ქვია, რომ
დადგინდეს იმ ადამად, რომელიც უნდა დამკვიდრებულიყო ედემში, რომელიცაც უნდა ეცხოვრა ედემში. აქედან გამომდინარე, ჩვენ აქედან ვგუმართებს იმ ღვთისგან ნაბოძვარი სამყაროს მოვლა, მოფერება, შემოქმედებითი შტრიხების შეტანა, რომელიც თავისთავად ამ სამყაროს ჩვენს ხას გაუსვავს დადებითი კუთხით. Мамо, ჩვენ პატრიარქისგან გქონდა კურთხევა, რომ დაგვერგო ნერგები. Თითო ადამიანს, თითო მაინც. Და ასე მიგვიღო მონაწილეობა ჩვენი როლის აღსრულებაში, გარემოს დაცვის საკითხებს გულისხმობ. Მაგრამ ამის პარალელურად ხედავთ იმასაც, რომ იჩეხებოდა ხეთყე და გვახსოვს არაერთი გამოსვლა თუ აქცია, როდესაც გადაწყვეტილი იყო რაღაც კონკრეტულ ცნობილ ტერიტორიაზე გაჩეხილიყო ხეთყე და იცავდა მას მოსახლეობა. თუმცა არც ისე დიდი ჯგუფი. აი თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენად არის სამოქალაქო შეგნება ამ მხრივ ჩვენში, რომ აი ხე უნდა შემონახოთ შვილებს, ვთქვათ. ეს ხეთყეს რომ ჩეხავთ, ეს შემდგომში უკვე ჩვენს შვილებზე, შვილიშვილებზე მომავალ თაობაზე აისახებდა. აი, დიახ, და ზოგადად სამყაროზე, რა თქმა უნდა, ამას რამდენად გრძნობთ ჩვენ, იმიტომ რომ გასაგებია, ვიცავთ ხოლმე, გამოდივართ რაღაც აქციებში, ვიღებთ მონაწილეობას, მაგრამ მაინც ეს ვიწრო ჯგუფია და არა ვთქვათ რაღაც მასობრივი შეკრება არ არის ხოლმე. ზოგადად ხას გაუსვა, ну, რავისნო ეწმინება. ამ შემთხვევაში სამოქალაქო ძრეში მე არ გამოყოფ ქრისტიანს და არაქრისტიანს. აბსოლუტურად თანაბრად ხდება ამგვარი დანაშაული გაჩეხვა იმ მწვანე საფარის, რომელიც აგრემნიშნულოვანია ჩვენთვის. ადამიანი ცალსახად საკუთარი სიამონებისთვის და სარგებლისთვის არ უნდა ზრუნავდეს, თუნდ ყველაზე ისეთი უკიდურესი ფორმა, რასაც გათბობა ქვია, რომელიც თქვათ იოლ მათ მოიაზრება. ну ამ შემთხვევაში პირველში ქრისტიანებს მიმართავ, რადგანაც უშუალო შეხება მათთან აქ პირველ რიგში და ვეტყვი, რომ ქრისტიანობა ცალსახად მხოლოდ ცალკეულ დღეებში მარხვის აღსრულებით და ლოცვით არ გამოიხატება. ყველა საკითხი, თუნდაც ის ზნეობრივი კრიტერიუმები, რაც ზოგადად არსებობს სარწმუნოების აღსარებლობის გარეშე, ყველა ადამიანისთვის, რაც არის არსებული, ის ქრისტიანისთვის მით უმეტეს სავალდებულოა. მე ერთ რამეს ვიტყვი, პირველი მამები, როდესაც მოღვაწეობდნენ, მოციქულებიდან მოყოლებული და როდესაც ისინი პოლემიკაში შედიოდნენ წარმართულ სამყაროსთან, იქ პირველ რიგში საუბარი იყო არა თქვა რელიგიური თეზისები, არამედ ზნეობრივი კრიტერიუმები და სწორედ ამ ზნეობრივი კრიტერიუმებით ცდილობდნენ წარმოეჩინათ მნიშვნელობა ქრისტიანის და წარმართის როლისა. და აქედან გამომდინარე, ზნეობრივი საკითხებში პირველ რიგში ქრისტიანი უნდა იყოს ვალდებული. მართალია, ცალსახად რელიგია, ცალსახად ზნეობას არ წარმოადგენს, მაგრამ ეს ძირეული საფუძვლებია, რომლის გარეშეც არაფერი არ იქნება. ქრისტიანი როდესაც ლოცულობს, პირველ რიგში თავისთავად გააღზენოს ის, რომ მხოლობით რიცხვში თითქმის არასდროს არ ლოცულობს. ყოველთვის მრავლობით რიცხვშია. თუ მრავლობით რიცხვში ლოცულობს, მაშინ ეს მას მიანიშნებს, უნდა დაფიქრდეს ამაზე, რომ იგი საზოგადოებრივი ცხოვრების წესს ეწევა. ანუ სხვასაც უწევს ანგარიშს, სხვისთვისაც ზრუნავს და სხვაზე ზრუნვა ის გულისხმობს დღეს გვერდში არსებულ კაცობრიობას, სამყაროს, ასევე გულისხმობს, თუნდაც სხვა ადამიანების გარდა სხვებს დავიდავანებოთ, სხვა სკნილებებს დავიდავანებოთ, ასევე მრავლობით რიცხვში მოიაზრება მომავალი თაობა, ხილული თუ მერმინდელი, რომელიც შემდეგ მოევლინება ამ სამყაროს. თავისთავად ის კატასტროფული მოვლენები, რომელიც წარმოჩინდება და ახლა ამაზე ამ წუთას ვერ ვისაუბრებთ, რადგანაც ეს უკვე სპეციალისტების საგანია და თავისთავად თითოეულმა ჩვენთაგანმა ძალიან კარგად იცის გარემოს დაზიანებით, დაბინძურებით რა ხდება, რა კატაკლიზმები მოყვება ამ ყველაფერს. ოლგვარ გადაჭარბების გარეშე ვიტყვი, კატაკლიზმები ამ შემთხვევაში მას მართებს, რომ მაშინ ამოვიქნება მის ყოველივე ლოცვა და მოქმედება, თუ კი ის საზოგადოებრივ მოქმედებას დაივიწყებს. აი, საზოგადოებრივი მოქმედება ვახსენეთ და მე, როგორც ერთი ამ ქვეყნის ერთ-ერთი რიგითი მოქალაქე, მივესალმები იმ ფაქტს, რომ დღეიდან თუ არ ვხვდები, უკვე ამოქმედდება კანონი, კერძოდ ქუჩაში ნაგვის გადაყრასთან დაკავშირებით, ნუ ის სხვა თემაა, თუ რამდენად ეს ჯარიმები ამასაც ეხება ალბათ, ხომ მეთანხმებით? დიახ, რა თქმა უნდა. ეს სირცხვილია ალბათ, მე ვფიქრობ,
ამ ფორმით ქვეყანას და ერს, რომელსაც გარკვეული პრეტენზიები აქვს, რომ არის კულტურული ერი, ვერ ვისწავლეთ დღემდე ქუჩაში, არ გადავყაროთ ნაგავი და მადლობა დღეს არის ამის შესაძლებლობა, რომ თითქმის ყოველ მეორე, მესამე განათების სვეტთან არის დამონტაჟებული ურნა. მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენ ხედავთ ქუჩაში როგორ არის ნაგავი მიმოპნეული. აი ამ კუთხით რას ფიქრობ, თქვათ, რამდენად დგას ეს პრობლემა, იგივე აი ბუნების სადღეგრძელო შეიძლება დალიონ ადამიანებმა, სამშობლო სადღეგრძელო და ის ყველაფერი, რაც რა დროსაც მოილხინეს და კარგად გწდობდნენ თავს, იქნება ეს ცელოფნის პარკი, პლასტმასის ჭიქა თუ ბოთლი თუ ასე შემდეგ, ყველაფერი ესე დატოვონ ბუნებაში. აი ეს პრობლემა რამდენად დგას? სიხისტეში ნუ ჩამომართვეთ, თავად შეაფასეთ. ჩვენთვის ამ შემთხვევაში ქრისტიანებისთვის ყველაზე მეტად თვალშისაცემია ერთი სამწუხარო ფაქტი. საეკლესიო დღესასწაულები, განსაკუთრებით ის ადგილები, რომლებიც ახალხო ზეიმად ქცეულა, ცალკეული ადგილები, მონასტრები თუ სამლოცველო ალაგები, სადაც საუკუნეების განმავლობაში ხალხი მომლოცველად მიდის მადლის მისაღებად, სამწუხარო რამ ხდება? პირველ რიგში ის, რომ დღემდე ვერ მოიშალა მის გარშემო ხელოვნურად შექმნილი ბაზრობები, რომელიც ყოველთვის მე მახსენებს მაცხოვრის ქმედებას, როდესაც ტაძრის ტერიტორიაზე შექმნეს ბაზრობები და მაგრამ მაცხოვრის რეაქცია იც თქვენ, როდესაც დაუნგრია საფარდულები მტრედთა თუ ცხოვართა თუ ძროხათა თუ სხვათა სხვათა, ანუ რა, რომ პირველ რიგში სალოცველ ადგილს იერი ეკარგებოდა. შემდგომ ზუსტად ისო მორწმუნეების მისამართი თვითყვი, ნუ რა ვინ გაიხედება გვერდს, პირველ რიგში თავის სულში ჩაიხედოს. სამშინელი სანახაობა ხდება მომდევნო დღე ან საღამო იმ მომლოცველთან. მეცხეთობა გამახსენდა ეხა. თითოეული ასეთი ადგილი, რომელიც საქართველოში მრავლად არის, იქ როდესაც ჩადიან. პირველ რიგში ის ცალკე პრობლემა არის, რომ ძირითადი აქცენტი მომლოცველებისა არის, არა ლოცვა, არამედ ტრაპეზია იმ საზეიმო სუფრაზე აგებული, რომელსაც მხოლოდ და მხოლოდ სახელიღა შერჩება იმ დღის იმ მოვლენისა. მაგრამ მეორე უფრო საზარელი რაც ხდება ნარჩენებით სავსე და მე მაინტერესებს რა პატივი, რა მადლი მიაგო თითოეულმა მორწმუნემ, რომელმაც ნაგვით სავსე დატოვა. და კიდევ მაინტერესებს ღვთის თვალში, როგორ უნდა ღვთის თვალებში როგორ უნდა ჩახედოს, ასევე იმ წმინდანს, იმ თქვა ტაძარს, რომლის მოსალოცათაც ის იმ დღეს მივიდა თავისი ოჯახის წარმატება თუ კეთილდღეობა მან გამოთხოვა, თუნდაც ცოდვათა მონანიება. ამგვარი მოქმედება არის მეტად შემზარავი, თავისთავად უფალი ასეთი ადამიანისგან პირს მიიბრუნებს. ადამიანი სადაც იკვებება თავისთავად იმ ადგილს უნდა მოუფრთხილდეს და ასუფთავოს და უნდა ახსოვდეს, თუნდაც ის სადღესასწაულო სუფრა იმ ლამაზ გარემოში, რომელიც უყვარს, კი ბატონო, კარგით აღნიშნეთ ღონუ სიმთვრალით და ღრეობით, მაგრამ წყალიც არ უნდა იყოს ნარჩენი კვალისა. აღარას ვიტყვი, როდესაც საერთოდ ცეცხლიან ნაცეცხლარი რჩება. ამისთვის არსებობს ორმო, რომელიც მიწად გადაბრუნდება, ისევ შესაბამისად ცეცხლის გავრცელების საშუალება ქრება და ის პირიქით ის ნარჩენი ნაცარი, მიწაში არსებული ნაცარი მომავალში მიწას ბუნებრივი წესით ჯანმრთელად გამოადგება. ბევრი სხვა მიზეზი ესეთი შეიძლება ჩამოთვალოთ და მოდი ჩვენ ისევ მორწმუნეებს შევეხოთ. ამგვარი დამოკიდებულება კატეგორიულად არ შეიძლება. ეს არათუ ქრისტიანის, არამედ ზოგადად ადამიანის სახელს არწყვენს და შეცნელია საერთოდ რაიმე სიტყვა მოიძებნოს, რომელიც ამ მდგომარეობას შეაფასებს. ასე რომ ჩემუკარგებო, ნუ რა ვინ ამას მოიკადრებს, მოკრძალებით, პატივისცემით გაიარონ. ზოგჯერ როდესაც ჩვენ ქართველობით თავს ვიწონებთ ხოლმე, მე ერთ რამე შევნიშნავ ერთ დეტალს. რუსები, რომლებიც ერთგვარად გარკვეულ თითქოს რატომღაც მიჩნეულია ხოლმე როგორც ჩრდილოეთის ხალხი, გულგრილები არიან, გნებავთ იერუსალიმში მომლოცველობის სახით, გნებავთ თავიანთ მონასტრებში თუ სხვაგან და სხვაგან. მსგავს რამეს მათ ქმედებაში ვერ შეამჩნევთ. ვერანაირი დესტაბილიზაცია, არანაირი არეულობა, არანაირი მკაცრი წესრიგით მიდიან.
რაც კიდე ის დაარქვით, ის უფრო შესაძურია ვიდრე ჩვენი ეს ლაღი თავშობულობა, გნებავთ ემოციურობა დაარქვით, გნებავთ გულხურვალეობა დაარქვით, ფაქტიურად იმ გულხურვალეობას ჩვენი მომდევნო ნაბიჯები მეტისმეტად ჭრდილობს. მე მახსენდება ერთი სამწუხარო ფაქტი, როდესაც მომლოცველები რამდენიმე წლის წინ იერუსალიმში ჩავიდნენ და ნუ იქ ქართველების კვალი სატელევიზიო წარმოაჩინეს ისე, თითქოს რაგბის გუნდის გულსაგულშემატკივრად იყვნენ ჩასულები. Ну, ეს არანორმალური მოვლენა იყო. ზოგადად ქრისტიანი ისე უნდა მივიდეს და მოვიდეს, თავისი კვალი არ უნდა დატოვოს. დიახ, მაგრამ აი, რაზეც გიორგი საუბრობდა, ჯარიმების სისტემა თუ ამოქმედდა მთელი საქართველოს მასშტაბით, ფიქრობ, რომ შედეგს გამოიღებს, იმიტომ რომ თავიდან რაღაც ღვედთან დაკავშირებით, ღვედის გადაკვრასთან დაკავშირებითაც იყო პროტესტი საზოგადოების მხრიდან, მაგრამ აღმოჩნდა, რომ თურმე ყოფილვართ კანონმორჩილები და დავემორჩილეთ ამ კანონს და იმედი ამ შემთხვევაში იმუშავებს ეს ახალი კანონი. რელიგიური კოდექსი, რასაც ჯვარ ჯულის კანონის სახელით ვიცნობთ, არსებობს არც მეტი არც ნაკლები იქიდან გამომდინარე, თუნდაც ის რომ სასულიერო პირებსაც მკაცრი სანქციები აქვთ იქ დაწესებული, არათუ საეროებს, ზოგადად თელეგლესის ხეულს, გარკვეული შემთხვევებიდან გამომდინარე, ანუ ის დაიწერა არც მეტი არც ნაკლები იქიდან გამომდინარე, რომ ადამიანში არასდროს არ მოიძებნება სასრული რესურსი, რომელთაც საკუთარი პასუხისგებლობით იქნება, საკუთარი პასუხისგებლობის ხარჯზე იქნება სანდო. აქედან გამომდინარე ის სანქციები რელიგიური არსებობს. თავისთავად მე მივესალმები და ერთ რამეს ვიტყვი, რომ ყოველთვის როგორც მაცხოვარი ამბობს, მიეცით კეისარს კეისრისა და თუ გადავხედავთ მაცხოვრის და მოციქულების ცხოვრებას, ისინი სამოქალაქო კანონს არც როდის არ არღვევდნენ. მithumetes პავლე მოციქული, რომელიც რომის კანონებს სავსებით იზიარებდა, თვინიერ რელიგიური კანონებისა, რომელიც რომის ახასიათებდა, დანარჩენს ყოველივეს იზიარებდა და იყო ჩინებული მოქალაქე. და გადავხედოთ მხედრებს, ტაროალი დეოკლეტიანეს დაცვის უფროსი იყო წმინდა გიორგი. მიუხედავად იმისა, რომ იცოდა, რომ უზნეო იყო, იგი თავის სამოქალაქო ვალდებულებას, სამხედრო ვალდებულებას პირნათლად ახსრულებდა და არც არა მარტო ის, უამრავი რომელიც შეიძლება გავიხსენოთ, მხედართა ლეგიონი, რომლებიც მიუხედავად იმისა, რომ დაპყრობით ომებში იყვნენ წასულნი, ესე იგი იმ იმპერატორს დაიცავენ, ალყა შემორტყმულ იმპერატორს დაიცავენ გერმანელი ბარბაროსებისგან, მაშინდელი გუთების თავდასხმისგან, რომლებიც ფაქტიურად განადგურებას, ну სამართლიანად განადგურებას უკადნენ. ამ დროს მოხდა ამგვარი რა, რომ წარმართებმა მიატოვეს, წარმართებმა მეორებმა გაიქცნენ, ხოლო ქრისტიანი მეომრები ერთგულად დარჩნენ და ის იმპერატორი, წარმართ იმპერატორი ქრისტიანმა ლეგიონერებმა მშვიდობით ჩამოიყვანეს. ანუ რა, რომ სამოქალაქო პატი სწორედ ჩვენ თუ პრეცედენტებს მოვიძებთ, ქრისტიანები ყოველთვის მკაცრად და პირნათლად აღასრულებდნენ. დღეს ჩვენ მithumetes გმართებს ის სამოქალაქო კანონი, რომელიც ზნეობრივია, რომელიც ჩვენს სამოქალაქო ცხოვრებას მშვიდობიანად ემსახურება, მეტად გმართებს მისი დაცვა და პირიქით ინიციატორები უნდა გამოვიდეთ, რომ ჩვენ ის დავიცვათ და შესაბამისად ამის მოწოდება, როდესაც ეკლესიიდანაც ხდება, ჩვენ გმართებს და გავიხსენოთ ისევ და ისევ, რომ ცალსახად რელიგიური გარეგნული ნიშნებით გამოხატული კმედებანი არ ნიშნავს ჩვენს რელიგიურობას, არამედ თითეული ჩვენი ცხოვრების წესი, ეკლესიის შიგნით თუ ეკლესიის გარეთ. დიახ. და ალბათ საუბრის დასასრულს ისიც უნდა ვთქვათ, ყველა გვაკლი ალბათ მეტნაკლებად რაღაცა აი ეს სამოქალაქო თვით შეგნება, რითიც დავიწყეთ ჩვენი საუბარი და პასუხისგებლობა რატომღაც გონია, მე ჩემთავში ხშირად დამიფიქსირებია ეს, რომ მე თუ მოუჭრის სიტყვაზე ეგ არაფერი, მე თუ არ დავრგე სხვა გააკეთებს, მე თუ დავაგვიანე საქმე არ გაფუჭდება და ასე შემდეგ, სულ სხვაზე გვიწევს რაღაცა პასუხისგებლობის გადაბარება. ამ დროს გვავიწყდება ის, რომ მართლა თვითონი ჩვენგანის როლი აი ამ მშვენიერი სამყაროს არახელყოფაში არის ძალიან მნიშვნელოვანი და აი ეს უნდა გავიაზროთ ალბათ. დიდი მადლობა, მე მგონი საინტერესო საუბარი გამოგვივიდა. შეიძლება მოკლე დროში გამოგვეხატა. მოგესალმებით. გადაცემაში საუბრობდა წყნეთში მდებარე წმინდა ნინოს სახელობის ტაძრის მდომსახური დეკანოზი ლევან ფიროსმანაშვილი.